შემოგვიერთა ანჩისხატის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის შობის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი არჩილ ხაჩიძე. დაგლოცეთ მამა არჩილ, მოგესალმებით. მოგესალმებით, დილამშვიდობით. მადლობას გიხდით ჩვენთან მობრძანებისთვის. მირქმის დღესასწაული გვიახლოვდება, რომელიც 15 თებერვალს, ანუ შაბათს აღინიშნება და სწორედ მირქმის დღესასწაულის არსისა და მნიშვნელობის შესახებ გვინდა დღეს რომ ვისაუბროთ. ვიცით რომ ბოლო წლებში ჩვენი პატრიარქის უწმინდესისა და უნეტარესი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილიამ მეორის ლოცვა-კურთხევით მირქმის დღესასწაული საქართველოში განსხვავებულად აღინიშნება. კერძოდ ლამპრობის, ანუ სვანეთში შემორჩენილი ძველი წესის, ლამპრობის, სვიმნიშობის და ძველ საღვთისმსახურო წიგნში დაცულ გადმოცემათა გათვალისწინებით. აი, ვიდრე ჩვენ დავიწყებთ საუბარს, შეგვიძლია ახლა ჩვენ ვნახოთ ფრაგმენტი უწმინდესისა და უნეტარესის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის მიერ წარმოთქმული ქადაგებიდან, რომელიც მან წარმოთქმა მირქმის დღესასწაულზე 2021 წელს. აი, შეგვიძლია ვნახოთ ეს ფრაგმენტი და შემდეგ უკვე გავაგრძელოთ საუბარი. დღეს არის განწმენდის დღე. დღეს წყალობა ღვთისა განსაკუთრებით სუფევს ჩვენზე და დღეს არის ის დღე, როცა შვილები ლოცავენ თავის მშობლებს. თქვენც დალოცეთ თქვენი მშობლები და ისინი დაგლოცავენ თქვენ. ეხლა იქნება წაკითხული ლოცვა სანთლების კურთხევისა. წყალობა, მშვიდობა, სიხარული და სიყვარული სუფევდეს ჩვენს შორის და ჩვენთან არსებობს. ჩვენ ახლა ვნახეთ ფრაგმენტი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილიამ მეორის მიერ წარმოთქმული ქადაგებიდან, რომელიც მან წარმოთქვა მირქმის დღესასწაულზე 2021 წელს და სწორედ მირქმის დღესასწაულის არსებს საუბრობთ. დეკანოზი არჩილ ხაჩიძე არის ჩვენთან ერთად და მამა არჩილ, ჩვენ აღვნიშნეთ დასაწყისში, რომ ბოლო პერიოდში განსხვავებულად აღინიშნება მირქმის დღესასწაული, ანუ ძველი წესის, სვანეთში შემორჩენილი ძველი წესის მიხედვით და რომ განვარტოთ, რას გულისხმობს ეს ძველი წესი. ეს არ არის მხოლოდ კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ეს არ არის მხოლოდ სვანეთში შემორჩენილი წესი, უბრალოდ სვანეთმა როგორც ძალიან ბევრი სხვა ტრადიცია და წესი ხშირად თავისი განსაკუთრებული, განსხვავებული და უძველეს ფორმით შეინარჩუნა, იმიტომ რომ ლამპრობა ქართველი ისტორიკოსების დაკვირვებით ძალიან აქტიურად აღინიშნებოდა ხოლმე აღმოსავლეთ საქართველოს მთიანეთშიც, მაღალ მთიანეთშიც და აღინიშნებოდა ბარშიც, განსაკუთრებით აქტიურად გურიაში. თუმცა ერთიც უნდა ვთქვათ, რომ ლამპრობა, რომელიც მჭიდროდ არის დაკავშირებული მირქმის დღესასწაულთან და აღინიშნება შობიდან, ქრისტეს შობიდან მე-40 დღეს, არ არის მხოლოდ ახალი აღთქმის მოვლენა. მისი ტრადიცია იწყება ჯერ კიდევ ძველი აღთქმის ეპოქაში. და რამოდენიმე ძირითადი აქცენტი აქვს მას გაკეთებული. ერთი, რომელიც მოვისმინეთ აი პატრიარქის ქადაგებაში, ის რომ ეს არის თაობათა შეხვედრა, ეს არის განახლება და ეს არის ღვთის დიდების ხელახლა დაწყება. და არსებობს გადმოცემები, რომ ლამპრობა არსებობდა თან რამოდენიმენაირი. ანუ ყველა ძველი დღესასწაული აი გვინახავს ჩვენ დღესაც ლიტურგიკულ პრაქტიკაში ცენტრალური მომენტების დროს როგორ ინთება ხოლმე რაც შეიძლება მეტი სინათლე ტაძარში. ანუ დიდი დღესასწაულები აღინიშნებოდა ხოლმე სწორედ მეტი სინათლით, მეტი შუქით და მაცხოვარსაც მზე სიმართლისა და ნათელი ეწოდება. აქედან გამომდინარე, მისი უწმინდესობის მიერ აღდგენილი
ეს ტრადიციები, ეს არ გულისხმობს იმას, რომ აღდგა ძველი ქართული რომელიმე წესი და ამით დასრულდა. არა, ჩვენ გვაქვს უდიდესი საგანძური, ჩვენ გვაქვს უდიდესი მემკვიდრეობა, ამით უმეტეს საქართველო და საქართველოს ეკლესია ჩვენ ვიცით, რომ არის ერთ-ერთი უძველესი ეკლესია მთელ მსოფლიოში და საქრისტიანოში და მას თავისი არაერთი ტრადიცია აქვს. ისეთი ქართულ ხელნაწერებში, ლიტურგიკულ ძეგლებში თუ ადგილობრივ ტრადიციებში შემონახული, რომელიც შეიძლება სხვაგან აღარც არსებობდეს და მეორეს მხრივ საჭიროებდეს ჩვენთანაც აღდგენას, რადგანაც 70 წლიანი ათეიზმისა და ეკლესიის აქტიური დევნის და მანამდე საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის გაუქმების პირობებში და მანამდეც დალხინებული დრო არ ედგა ნამდვილად ჩვენს ქვეყანას და ჩვენს ეკლესიას. აი ამ პირობებში გასაგებია, რომ ბევრი დღესასწაული შეიძლება ფორმის თვალსაზრისით შეიცვალა, ან თუ აღნიშნა აღარ ხდებოდა მისი შესაბამისი პატივით და ერთ-ერთი ასეთი დღესასწაული იყო სწორედ მირქმის დღესასწაულის, რომელსაც როგორც თქვით, ლამპრობა პირდაპირ აქვს დაკავშირებული. მირქმის დღესასწაული ეს არის ერთის მხრივ ამ დეტალსაც ჩავამატებ და მე ცალ-ცალკე გავმარტოთ, როგორც დრო მოგცემს საშუალებას მიცვალებულთა მოხსენიების დღეც. არა ესე ცალკე დაწესებული, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ მირქმის დღესასწაულის დროს მაცხოვარი შობიდან მე-40 დღეს თავისი მშობლების ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ქალწული ღვთისმშობლისა და მართალი იოსების მიერ იქნა აყვანილი ტაძრად და იქ მას შეეგება მართალი სვიმეონი, რომელიც გადმოცევით იყო ძალიან ხნოვანი ადამიანი, ეს წინასწარმეტყველი და სხვა წინასწარმეტყველი ქალი ანა ფანუელის ასული. და წინასწარმეტყველმა სვიმეონ მივრქმელმა, როგორც მას ჩვენ დღეს ვიხსენიებთ და მისი სახელიც ერთ-ერთი სახელია დღევანდელი დღესასწაულისა. სვიმონიშობა, ახსენა უკვე ელისაბედმა, მისი სიტყვები იყო სწორედ ის, რომ ღმერთო ამიერიდან მშვიდობით გამიშვი, ასე ვთქვათ, აც განუტევე მონაშენი მშვიდობით, რამე თუ იხილეს თვალსა ჩემთა მაცხოვარება შენი და ასე შემდეგ. ანუ ეს იყო რა, როდესაც ადამიანი დამშვიდებულად ეგებება თავის აღსასრულს. და აქედან გამომდინარე, სწორედ ეს ლამპართა დანთების ტრადიცია მჭიდროდ უკავშირდებოდა ხოლმე როგორც ტაძრებს, ისე ტაძრების მიმდებარედ საფლავებზე ამ სანთლების, კანდლების თუ შესაბამისი, ასე ვთქვათ, მუხის ან არყის ხის ტოტებისგან დამზადებული ლამპრების დაწვას. და ბევრი მხარე აქვს მოკლედ ამ დღესასწაულს და პირველ რიგში ეს არის წარსულისა და აწყოს შეხვედრა, როდესაც ძველ თაობას სვიმეონ მივრქმელს თავისი მებრძანებით ლოცავს თავად უფალი იესო ქრისტე, როდესაც ძველი თაობა მშვიდობით აკურთხებს მასაც და იღებს თავად კურთხევასაც და მშვიდად არის. ეს არის დღე, როდესაც იკურთხება სანთლები და ეს ტრადიციაც იქნა აღდგენილი სწორედ მისი უწმინდესობისა და უნეტარესობის მიერ სხვა მრავალი ტრადიციის მსგავსად. და ამ დღეს ჩვენ ყველა ერთად ვცდილობთ, რომ როგორც სახალხო, ისე წმინდა საეკლესიო თვალსაზრისით ღირსეულად აღნიშნოთ ეს დღესასწაული, რომელიც ერთ-ერთია 12 საუფლო დღესასწაულთაგან. გვესმის თუ არა სწორად დღევანდელი დღის მნიშვნელობა, უბრალოდ დღევანდელ დღეს გვესმის თუ არა მირქმის არსისა და მნიშვნელობის შესახებ, როდესაც სწორად რამდენად გვესმის ეს და გათავისებული გვაქვს თუ არა ამ დღესასწაულის სიდიდის არსი. ალბათ ყველას თავისებურად ესმის. ვიღაცისთვის ეს მხოლოდ დანთებაა, ვთქვათ, ხის ტოტებისა და ვიღაცისთვის ეს არის ღმერთთან შეხვედრა, წარსულის მოგონება, აწმყოს დალოცვა და ადამიანები განსხვავდებიან თავიანთი სიღრმით, თავიანთი აზროვნებით და თავიანთი ღვთისმოსავობით. ვიღაცას ალბათ ძალიან კარგად ესმის. ვიღაცისთვის შეიძლება არანაირი მნიშვნელობა არ ქონდეს ამას. მაგრამ დღესასწაული თავისთავად ძალიან დიდებულია. დიახ, მამარჩილ, აი როგორც აღნიშნა უწმინდესმა ქადაგებაში, ეს არის დღე, როდესაც შვილები ლოცავენ მშობლებს. რამდენად გვაქვს ეს ამ კუთხით უკვე გათავისებული დღევანდელ რეალობაში, რომ ძალიან მნიშვნელოვანია შვილმაც დალოცოს მშობელი, ხომ? მშობელს არასდროს დაავიწყდება, ბუნებრივია შვილის დალოცვა. რამდენად მნიშვნელოვანია ეს, რომ შვილმა დალოცოს მშობელი.
საერთოდ არსებობს ერთი გამოთქმა, რომლის ავტორი სამწუხაროდ არ შემიძლია დავასახელო, რომ როდესაც ადამიანები ერთად ლოცულობენ, ოჯახში ერთად ლოცულობენ, არათუ მათ უნდა ეშინოდეთო ბოროტი ძალის, არამედ ბოროტ ძალას ეშინიაო უკვე მათი. ამიტომაც ეს ურთიერთკავშირი მშობლებისა, შვილებისა, სიყვარული ერთმანეთის დალოცვა, რა თქმა უნდა, ეს არის ის საუფლომცნების აღსრულება, რომ ერთმანეთს უნდა ვლოცავდეთ და ერთმანეთს უნდა ვაკურთხებდეთ. რაც შეეხება დღესასწაულს, მას ძალიან ბევრი საინტერესო სხვა წესის უკავშირდება. იქნა აღდგენილი სწორედ აი 2021 წლის შემდგომ შესაბამისი კვერექსი. კვერექსი ეს არის ღვთისმსახურების ერთ-ერთი ნაწილი, რომლის დროსაც წარმოითქმება სხვადასხვა სათხოვარი უფლისადმი ან სამადლობელი. და ადრეულ ტრადიციაში ყველა დიდ დღესასწაულს ჰქონდა თავისი პერსონალური წარმოსათქმელები. როგორც ყველა საიდუმლოს, მაგალითად ჯვრისწერის ან წყალკურთხევის საიდუმლოს აქვს თავისი შესაბამისი მუხლები ყოველთვის ჩართული სტანდარტულ ლოცვასთან განსხვავებული. და აი მირქმასაც სწორედ აქვს ეს თავისი წესი, რომელიც იქნა აღდგენილი, ეს კვლევები რა თქმა უნდა გაგრძელდეს, უნდა შეიუსოს. თანდათანობით უფრო და უფრო სრულყოფილი სახე უნდა მიიღოს ყველაფერმა და რაც შეიძლება მეტად უნდა გამოვლინდეს ის მართლა სინათლე, რომელიც ქრისტიანულმა კულტურამ და სახელმწიფო ქართულმა ქრისტიანულმა ტრადიციამ ნამდვილად ძალიან ბევრი შექმნა და ამითი საკუთარი ღირსეული ადგილი უნდა დავიკავოთ სხვა ქრისტიან ხალხებს შორის, რომლებსაც ასევე ბევრი ტრადიცია აქვთ. საერთოდ ეს ტრადიცია ჩვენ არ უნდა ვიფიქროთ, რომ ან მხოლოდ ძველ აღთქმას უკავშირდება, ან მხოლოდ ახალ აღთქმას. ეს არის საერთო ტრადიცია, წმინდა იერუსალიმური ტრადიცია, რომელიც იერუსალიმიდან როგორც ჩანს გავრცელდა ანტიოქიაში, ესეთია ლოგიკა. მის შესახებ საუბრობს ალექსანდრიის ეკლესიის გამორჩეული მღვდელმთავარი კირილე ალექსანდრიელი, საუბრობს კირილე იერუსალიმელი, ეს ორივე ძალიან დიდი მამა და შემდგომში როგორც ჩანს ანტიოქიიდან გავრცელებულა ეს დღესასწაულის ესეთი რაც შეიძლება ფართოდ აღნიშნვის ტრადიცია უკვე დასავლეთ საქრისტიანოში. და შემდგომ მირქმის დღესასწაულის განსაკუთრებული პატივით აღნიშნა უკვე შემდგომ ბრუნდება მცირე აზიის ტერიტორიაზე როგორც ჩანს, თუმცა საქართველოს ეკლესია არის რა თავისი ფესვებით იერუსალიმური წარმოშობით და ჩვენს ყოველთვის ძალიან დიდი კავშირი გვქონდა ქრისტიანობის რა თქმა უნდა ცენტრთან და გულთან ჩვენთან ის პირველქმნილი ტრადიციები საკმაოდ ადრევე შემოსულა და ძალიან ფართოდაც გავრცელებულა, რაც ისიც ადასტურებს, რომ ხალხურ დონეზეც კი ესე არის შემორჩენილი და ყველა ქუდის დამხურავი, ანუ ყველა მამაკაცი, ვისაც შეუძლია რომ ფეხზე იდგეს და ვინც ოჯახის ცოცხალ წევრად ითვლება, ყოველთვის თავის ეს კონა არ არის რაღაც ესე უბრალოდ შემდგარი კონა, ვიდეო კადრების ნახვა ყველას შეუძლია, განსაკუთრებით სვანური ლამპრობის ძალიან ბევრი დევს ბოლო წლების განმავლობაში YouTube არხებზე და შემდეგ დღეისათვის ზოგჯერ ტურისტებისთვისაც ატარებენ ხოლმე ამას ცალკე, მაგრამ ტრადიციულად ეს ტარდება ის დღე, როცა ეს უნდა ტარდებოდეს, არის სწორედ მერქნის დღესასწაული და რამდენი მამაკაციც არის ოჯახში, მათი რაოდენობის მიხედვით ხდება ამ კონის დამზადება და შემდგომ მთელი სოფელი ერთად ტაძართან ახლოს ანთებს ამ უწოდებთ ლამპრებს თავის კი. მამარჯო, თქვენ ბრძანეთ, რომ მრავალი კუთხით შეიძლება საუბარი ამ დღესასწაულთან დაკავშირებით. ალბათ ასევე მნიშვნელოვანია ვისაუბროთ იმ დიდ საეკლესიო მოღვაწეებზე, ვისი სახელიც ასევე უკავშირდება მირქმის დღესასწაულს. წმინდა სვიმეონ მიმრქმელი, ანა წინასწარმეტყველი, თქვენ უკვე აღნიშნეთ. რა ვიცით წმინდა სვიმეონ მიმრქმელის შესახებ, რა ინფორმაცია გვაქვს მისი პიროვნების შესახებ, მისი მოღვაწეობის შესახებ, რატომ გამოარჩია ის უფალმა რომ სწორედ წმინდა სვიმეონ მიმრქმელი მიგებებოდა უფალს მე-40 დღეს შობიდან და ასევე ძალიან საინტერესო ალბათ დიალოგი ხო, რომელიც ყოველწმინდა ღვთისმშობლსა და სვიმეონ მიმრქმელს შორის დგება.
კი, სვიმო მირქმელი ეს არის პიროვნება, რომელზეც და ანა ფანოელის ასულის წინასწარმეტყველად წოდებული ეს არიან ის ადამიანები, რომლებიც სახელობით კი იხსენიებიან წმინდა წერილში, თუმცა მათ შესახებ სხვა რამე დამატებითი ცნობა ჩვენ ბიბლიიდან არ მოგვეპოვება, მაგრამ არსებობს გადმოცემები. არსებობს გადმოცემები იმასთან დაკავშირებით, რომ სვიმეონი იყო არათუ ასაკოვანი, არამედ ძალიან ასაკოვანი, შეიძლება რამოდენიმე საუკუნის ხნისაც კი და არსებობს ესეთი გადმოცემა, რომ ის იყო ერთი პიროვნება, რომელმაც თავის დროზე ეჭვი შეიტანა ესაიას წინასწარმეტყველებაში იმის თაობაზე, რომ აჰა ეს რა ქალწული მიუდგეს და შუასძე, ანუ მან ვერ დაიჯერა, რომ ქალწულს შეიძლებოდა შვილი გაეჩინა და ამის პასუხად მას ანგელოზმა აუწყა საგანგებოდ გამოცხადებულმა მისთვის, როგორც ძალიან გულწრფელი კაცისთვის გამოცხადებულმა ანგელოზმა აუწყა, რომ იგი მანამ ვერ იხილავდა და არ იხილავდა აღსასრულს, ვიდრე საკუთარი თვალით არ ნახავდა აი იმას, ვიზეც ეს წინასწარმეტყველება იყო და იგი მას შემდგომ ტაძარს არ შორდებოდა, ტაძართან იყო და სხვა შორის ბევრ ძველ გამოსახულებას დღეისათვის ხშირად იგი ფეხსემდგომი ეგებება ხოლმე მაცხოვარს, თუმცა არის გამოსახულებები, სადაც სვიმეონი წევს, იმიტომ რომ ის როგორც ჩანს ძალიან ხნოვანი იყო, უკვე უჭირდა ფეხსემყარად დადგომა და გადაადგილება და იგი ასე ელოდა იმ აღთქმას, რომელიც მას ზეციდან ჰქონდა მიღებული და ასრულდა ეს აღთქმა და როდესაც მაცხოვარი მიიყვანეს მან სულიწმინდის ღმერთის შეწევნით იცნო, რომ ეს არის სწორედ ის, ვისაც იგი ამდენი 10 წლეულის, შეიძლება 100 წლეულის განმავლობაში ელოდა და ამის შემდგომ წარმოთქვამს იგი სწორედ აი ამ სიტყვებს, ამ სანუკვარ სიტყვებს, რომლებიც სხვა შორის დღემდე აქტიურად გამოიყენება სხვადასხვა საეკლესიო წესის შესრულებისას, რომ აი ჩემმა თვალებმა იხილა ის მაცხოვარება შენი, ანუ მიმართავს პირადად ღმერთს. და ეს არის დღესასწაული, როგორც თქვით, არა მარტო წარსულისა და აწყვოს შეხვედრის, არამედ მირქმა ეს არის ადამიანისა და ღმერთის შეხვედრის დღესასწაულიც და ესაა ალბათ ყველაზე უფრო აღმატებული აზრი ამ დღესასწაულისა, როდესაც ცოცხალი ადამიანი იმედით, რწმენით ელის ღმერთს და იგი საბოლოოდ აი ამ სიმშვიდეს იმკვიდრებს ღმერთთან შეხვედრით და ღვთის წინაშე გამართლებით და იღებს თავადაც კურთხევას, გარდა იმისა, რომ თვითონ ლოცავს ხორციელად მოვლინებულ უფალ იესო ქრისტეს და მის მშობელს, ყოვლადწმინდა ღვთისმშობელ ქალწულს. იგი უწინასწარმეტყველებს მას, რომ იგი ძალიან დიდ მიუხედავად იმისა, რომ ასეთი გადმოცემაც არსებობს, რომ ღვთისმშობელს ტკივილი არ განუცდია შობის დროს და მაცხოვარმა ასე თქვა ტკივილი არავის მიაყენა, თუმცა იგი ბუნებრივად დაიბადა ბუნებრივი წესით, რომ იგი ამ ტკივილს მაინც გამოცდიდა და ეს ტკივილი იქნებოდა ტკივილი, რომელსაც დედა ღვთისა გაივლიდა მაცხოვრის ჯვარცმისას. საინტერესო მამარჩილ, რატომ აღინიშნებოდა, აქვს თუ არა თავისი მიზეზი ამ ყველაფერს, რასაც ვკრებულობთ ისტორიული წყაროებიდან, ცნობებით, რომ აღინიშნებოდა შედარებით მოკრძალებულად მე-6 საუკუნემდე მირქმის დღესასწაული. რატომ გახდა მირქმა ასეთი საყვარელი ადამიანებისთვის უკვე მე-6 საუკუნიდან მოყოლებული. როგორც უკვე ვთქვით, მოკრძალებულად აღინიშნებოდა უფრო მცირე აზიულ კონსტანტინოპოლურ ტრადიციაში, რაც შეეხება იერუსალიმურ ტრადიციას, წმინდა აღმოსავლურ ანტიოქიურ ტრადიციას და შემდგომ რომაულ და მთლიანად დასავლეთ ევროპულ ტრადიციას, რომელიც სახალხო დონეზე ძალიან ფართო ვარიაციებით გახდა, ასე ვთქვათ, დამკვიდრდა მთელ დასავლეთ საქრისტიანოში. იქ ასე ნამდვილად არ იყო, იქ პირიქით განსაკუთრებული ზარზეიმით აღინიშნებოდა. უბრალოდ რაღაცა ეტაპზე ლიდერის როლი იტვირთა, როგორც ცნობილია უკვე კონსტანტინოპოლმა და ამ დროიდან თან დგება თანდათანობით მე-4, მე-5, მე-6 საუკუნიდან ეს ცოცხალი ტრადიცია, რა თქმა უნდა, დღესაც გრძელდება და იცვლება რაღაც, მაგრამ ეს არის პერიოდი, როდესაც ეკლესია თანდათან აყალიბებს უკვე
საერთო წესებს და ხდება უნიფიცირება ყველაფრის და ყველა ადგილობრივი ეკლესიის ტრადიცია, რომლებიც შეიძლება პრაქტიკაში ძალიან განსხვავებული ყოფილიყო, თანდათანობით ემსგავსება ერთმანეთს. ეს პროცესი გრძელდება განსაკუთრებით ესეთი საეტაპოა მე-9-10 საუკუნეები, დგება დღესასწაულთა რიგი, დგება მათი აღნიშვნის წესები და პატივი, დგება ხშირად ეს წმინდა ესეთი ლოკალურ პრაქტიკასაც უკავშირდება ხოლმე. ანუ როგორ არის ქალაქი დაგეგმარებული. ერთი და იგივე დღესასწაული შეიძლება იერუსალიმში სხვანაირად აღნიშნულიყო, კონსტანტინოპოლში სხვანაირად და ვთქვათ თბილისში სხვანაირად. იმიტომ რომ იქაური ქუჩები, იქაური ცენტრალური ტაძარი, სადაც ვთქვათ იკრიბებოდა იმ დასახლების მრევლი, რის საშუალებას იძლეოდა და როგორი იყო გარემო პირობები. ხშირად ადგილობრივი ტრადიციები წმინდა პრაქტიკული მოსაზრებით იყო ხოლმე ნაკარნახევი. ეს შეიძლება ეხებოდეს წყალკურთხევასაც, მირქმასაც და ყველა დღესასწაულს, რომელიც ჩვენთვის ცნობილია. მამარჩილ, რა ახალი ეტაპი იწყება ზოგადად კაცობრიობის ისტორიაში მირქმის დღესასწაულის შემდეგ? როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ ეს არის ახალი აღთქმისა და ძველი აღთქმის შეხვედრის დღესასწაული, როდესაც ახალი აღთქმა და ძველი აღთქმა ერთმანეთს ხვდება, აწყო და მომავალი ხვდება ერთმანეთს, ძველი თაობათა შეხვედრა, აი რას გულისხმობთ კონკრეტულად? თქვათ, აი რა იწყება კაცობრიობის ისტორიაში ახალი? კაცობრიობის ისტორიაში უნდა ვთქვათ, რომ მარადიული სიახლეა ქრისტიანობა. როდესაც ჩვენ ვამბობთ სიტყვა ახალ აღთქმას, ამას მაინდა-მაინც მირქმის დღესასწაულს მხოლოდ ვერ მივაბავთ, იმიტომ რომ ხარების დღესასწაულიც სიახლეა, ქრისტეშობაც, ახალი ცხოვრება, როდესაც ანგელოზები გალობენ, ნათლისღება უკვე უკავშირდება მაცხოვრის საზოგადოებრივი მსახურების დაწყებას და რა თქმა უნდა, სრული განახლება, ეს არის უკვე აღდგომა, ამაღლება და სულთმოფენობა, როდესაც სულიწმინდა ღმერთი იქნა მოვლინებული და ჩვენ უკვე დავიწყეთ მართლა ახალი აღთქმის ეკლესიაში ცხოვრება, იმიტომ რომ ეკლესიის დაარსების, დაფუძნების, დაბადების დღეც სულთმოფენობა ითვლება და ღმერთმა ყველა მშვიდობით მიიყვანოს ამ დღემდე, მაგრამ აი ეს სიახლე რა არის? ჩვენ როცა ვახსენებთ სიტყვას ახალი აღთქმა, ეს ახალი არ უნდა გავიგოთ როგორც მხოლოდ ძველთან მიმართებაში. სიტყვა ახალი აღთქმა, ესეთი ფართო გაგებით ნიშნავს მარადილ სიახლეს. სიახლეს, რომელიც არ დაძველდება როგორც ღმერთის სიტყვა ვიდრე მეორედ მოსვლამდე. იგი მუდმივად ახალი იქნება. მასში არაფერია ისეთი, რაც შეიძლება დაძველებულად ჩაითვალოს. ის კაცთმოყვარება, ის უმაღლესი ზნეობრივი წესები, რომელსაც ვერაფერი ვერ ედარება, ვერსად, ვერც ერთ ქვეყანაში, ვერც ერთ ტრადიციაში, რა თქმა უნდა, შეუძლებელია, რომ ძველად, გასაუქმებლად იქნეს მიჩნეული. იგი მარადიული სიახლე იქნება ვიდრე მეორედ მოსვლამდე და ეს არის მთავარი სიახლე, რაც ქრისტიანობას მოაქვს ჩვენთვის, რომ მარადიული განახლება ყოველი დღის მადლობა უფლისათვის, რომ ფოცლები ვართ, რაღაც გაკეთება შეგვიძლია და მადლობა ღმერთს ყველაფრისათვის. დიახ, თქვენ ემზადებით ხო ბუნებრივი ანჩისყეთის ტაძარში ასევე ძველი წესით აღინიშნება, ხო? ყველა ტაძარში საქართველოს 2021 წლის შემდეგ, რაც მისი უწმინდესობის კურთხევით იქნა აღდგენილი სანთლების კურთხევის წესიც საგაზაფხულოდ. თან ერთიც უნდა აღნიშნოთ, რომ ეს არის პერიოდი, როდესაც უკვე დაწყებულია დიდმარხვის მოსამზადებელი პერიოდია. მოსამზადებელი პერიოდია. ჩვენ ვიცით, რომ დიდი მარხვის დაწყებამდე 5 კვირით ადრე იწყება უკვე საკითხავებით და სხვა წესებით მომზადება და აი ეს უკვე პირველი მეორე კვირაა, როდესაც ჩვენ უკვე თითქოს და ეს სურნელი ტრიალებს დიდმარხვისა და აღდგომისა, როგორც კი ეს გაზაფხული დგება ხოლმე და მირქმის დღესასწაული და ყველა ადგილობრივ ყველა ტაძარში იქნება, რა თქმა უნდა, ეს წესი აღსრულებული, ყველგან იკურთხება სანთლები და ყველგან მრევლი ერთობით შევეგებებით, უფალს ანთებული სანთლებით და როგორც შობას ვანთებთ ხოლმე და ეს არაჩვეულებრივი ტრადიცია დამკვიდრდა, რომ ვიწევთ უფალს ჩვენს სახლებში, რომ არ ქონდა ოდესღაც მას ბინა თავშესაფარი და მობრძანდი ჩვენთან, იყავი ჩვენი ოჯახის წევრი, სტუმარი და ღიავართ, ასევე აი მირქმის დღესასწაული, ეს არის იმ სანთლების კურთხევა, რომლითაც ჯერ კიდევ ძველ აღთქმაში ჩირაღმდებოდა ხოლმე მთელი ქალაქი.
და სხვა შორის თუ ძველი აღთქმის დღესასწაულს გავიხსენებთ, ესეთი გადმოცემებიც არსებობს, რომ იმდენად იყო ხოლმე იერუსალიმე განათებული და იმდენად იყო გაჩირაღდნებული, რომ ვისაც ეს დღესასწაული არ უნახავს, ზოგადად დღესასწაული რა არის ომანის არ იცის. წინასწარ გილოცავთ მირქმის დღესასწაულს, ვლოცავთ ასევე ჩვენს მაყურებელს და ძალიან დიდ მადლობას გიხდით საინტერესო საუბრისთვის. ანჩისხატის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის შობის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი არჩილ ხაჩიძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.